თქვენი აზრით, სად უნდა გაკეთდეს ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, თბილისში თუ რეგიონში? ამ კითხვით დღეს პალიტრატივიმ საზოგადოებას მიმართა. თბილისში, რადგან უმრავლესობა საქართველოს მოსახლეობის მაინც თბილისშია მობილიზებული. რო რეგიონში, რატომ? იმიტომ რომ რეგიონში ხალხს არ აქვს საშუალება იმისა, რომ რაღაც განათლება მიიღოს და იქ უფრო მეტი საშუალება მიეცემათ ალბათ თავისი გამოსავლენად თავისი ნიჭის. რეგიონებში ისე არ გვაწყინდა მსგავსი უნივერსიტეტები. რატომ? რავი, რეგიონებს ჩემი აზრით არც აქცევენ იმდენ ყურადღებას, როგორც დედაქალაქს. დედაქალაქი თავისთავად უნდა მიაქციოს, უნდა გაკეთდეს ბევრი რაღაცა, მაგრამ რეგიონებში აკლია ხალხს მსგავსი უნივერსიტეტები და ზოგადად სხვა სოციალური პრობლემები არის რეგიონებში, რაც უნდა მოიგვაროს ჩემი აზრით. თბილისშიც უკეთესია. რატომ? ქალაქში მაინც სხვა არის, სხვანაირი სწავლობა არის, უფრო უკეთესია. რეგიონში ჩემი აზრით. რატომ? ნუ ასეთი აზრი მაქვს. თბილისში უნდა იყოს, რაც უნდა ამას ვუყურებ. რატომ? იმიტომ რომ ყველაფერი ორგანიზაცია, ყველა სასწავლებელი უმაღლესი აქ არის. ალბათ რეგიონში, ეხლა ყველაფერი ხო თბილისში არ იქნება. რეგიონებსაც ხო უნდა განვითარება, არა? მარტო ყველაფერი თბილისში დაიმსგავსება თავკომბალას, მე მგონია უკვე. ტექნოლოგიური ალბათ რეგიონში. რატომ? რა ვიცი, უფრო თბილისში ისედაც ძალიან გადატვირთულია და არის ბევრი სასწავლებლები და რეგიონებიდან შეიძლება გაუჭირდეთ ხალხს ჩამოსვლა და ამიტომ ერთ-ერთ რეგიონში რო იყოს ძალიან კარგია. რეგიონში. რატომ? იმიტომ რომ განმუხტვა ჭირდება ნამდვილად დედაქალაქს, რადგან ყველა კარგი უნივერსიტეტი მობილიზებულია აქ. სასურველია რეგიონში, იმიტომ რომ ძალიან ცენტრალიზებულია საქართველოში და ამიტომ კარგი იქნება რომ რეგიონში გაშენდეს. მე მგონი თბილისში. რატომ? იმიტომ რომ ქალაქია და აქ უნდა იყოს. თბილისში. რატომ? რა ვიცი, მე ეგრე მგონია. ჩვენ საკმაოდ ცივი რაოდენობით გაგვაჩნია უმაღლესი სასწავლებლის დაწესებულებები, მათ შორის ტექნიკური უნივერსიტეტი. პირველ რიგში თუ ჩვენ რამეზე უნდა ვიზრუნოთ, უკვე არსებულის მოდერნიზაციაზე, მის გაძლიერებაზე და მის ტექნოლოგიურ აღჭურვაზე. თბილისს გამტვირთვა ჭირდება, კაცო, აქ თბილისში როგორ შეიძლება კიდე რაღაც ეგრეთ ხალხმრავალი რაღაცა შენება. თავკომბალად იქცა ქალაქი.